ანტარქტიდა დედამიწის ყველაზე ნაკლებად შესწავლილი და ყველაზე იდუმალი კონტინენტია. ადამიანების უმეტესობასაც კი არ აქვს წარმოდგენა მის რეალურ ზომებზე, რადგან რუკებზე ის ხშირად დამახინჯებული ფორმით არის გამოსახული. სინამდვილეში ანტარქტიდა მსოფლიოში მეხუთე უდიდესი კონტინენტია. ის ავსტრალიასა და ევროპაზე დიდია, ხოლო ფართობით სამხრეთ ამერიკას უტოლდება. თუ მას ჩრდილოეთ ამერიკას ანუ ევროპას გადავაფარებთ, ნათლად გამოჩნდება მისი ნამდვილი მასშტაბი. ის ამერიკის შეერთებული შტატების კონტინენტურ 48 შტატზე გაცილებით დიდია და ევროპას თუ შევადარებთ, ნორვეგიიდან ერაყამდე გადაჭიმული იქნებოდა. მიუხედავად ასეთი ზომისა, ანტარქტიდა თითქმის სრულიად უკაცრიელია. ზაფხულში იქ დაახლოებით 4000 ადამიანი ცხოვრობს, ზამთარში კი მხოლოდ 1000-მდე. ზამთრის განმავლობაში კონტინენტი თვეების განმავლობაში სიმაღლეშია ჩაძირული, ხოლო ტემპერატურა -34 გრადუსზე დაბლა იცემა. მისი იზოლირებულობაც მნიშვნელოვან როლს თამაშობს. უახლესი დიდი ქალაქი არგენტინის უშუაია ანტარქტიდიდან დაახლოებით 1000 კილომეტრითაა დაშორებული. თუმცა მათ შორის მდებარეობს დრეიკის სრუტე, მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე საშიში საზღვაო მონაკვეთი, სადაც ტალღების სიმაღლე ძლიერი შტორმის დროს თითქმის 20 მეტრს აღწევს. ამ რთული პირობების გამო ანტარქტიდა ადამიანებმა მხოლოდ 1820 წელს აღმოაჩინეს. თუმცა 2 საუკუნეზე მეტი ხნის შემდეგაც კი მის შესახებ ჯერ კიდევ ძალიან ცოტა რამ ვიცით. განსაკუთრებით იმის შესახებ, თუ რა იმალება ყინულის ქვეშ. ყინული კონტინენტის ზედაპირის 98%-ზე მეტს ფარავს. საშუალოდ მისი სისქე 2 კილომეტრზე მეტია, ხოლო ზოგიერთ ადგილას თითქმის 5 კილომეტრს აღწევს. სწორედ ამ ყინულში დედამიწის მტკნარი წყლის დაახლოებით 61%. მისი სრულად დნობის შემთხვევაში მსოფლიო ოკეანის დონე დაახლოებით 60 მეტრით აიწევდა, რაც მსოფლიოს სანაპირო ქალაქების დიდ ნაწილს დაზღვრავდა. ანტარქტიდის ყინულის საფარი იმდენად სქელია, რომ მეცნიერები ამბობენ, მარსის ზედაპირის შესახებ უფრო მეტი ვიცით, ვიდრე ანტარქტიდის ყინულის ქვეშ არსებული რელიეფის შესახებ. ყინულის ქვეშ არსებული სამყაროს შესასწავლად მეცნიერები თვითმფრინავებიდან რადიო ტალღებს აგზავნიან და მათი არეგულის მიხედვით ადგენენ რა იმალება ქვემოთ. თუმცა ასეთი კვლევა ძალიან ძვირი და რთულია, რის გამოც დღემდე ყინულის ქვეშა ტერიტორიის 90%-ზე მეტი ჯერ კიდევ შეუსწავლელია. უკვე ცნობილია, რომ ყინულის ქვეშ ანტარქტიდა ერთი მთლიანი ხმელეთი არ არის. თუ თქვა ყინული გაქრებოდა, ანტარქტიდის ნახევარკუნძული მთიანი კუნძულების დიდ არქიპელაგად გამოჩნდებოდა, ხოლო კონტინენტის აღმოსავლეთი ნაწილი, რომელსაც დიდ ანტარქტიდას უწოდებენ, დაახლოებით ავსტრალიის ზომის ერთიან ხმელეთად დარჩებოდა. ეს ორი ნაწილი სრულიად განსხვავებული წარმოშობისაა. აღმოსავლეთი ანტარქტიდა გაცილებით ძველი მაგმური და მეტამორფული ქანებისგან შედგება, ხოლო დასავლეთი, ანუ პატარა ანტარქტიდა უფრო ახალგაზრდა დანალექი და ვულკანური ქანებისგან არის ჩამოყალიბებული. საინტერესო რომ დასავლეთ ანტარქტიდა წყნარი ოკეანის ცნობილი ცეცხლის რგოლის ნაწილია. ტექტონიკური რღვევებისა და აქტიური ვულკანების უზარმაზარი სარტყელი. ამიტომ ამ რეგიონში არსებული კუნძულების უმეტესობა ვულკანური წარმოშობისაა, მიუხედავად იმისა, რომ მთლიანად ყინულითა და მყინვარებით არის დაფარული. ანტარქტიდის ყველაზე მაღალი აქტიური ვულკანია ერებუსის მთა, რომელიც ამავე დროს პლანეტის ყველაზე სამხრეთით მდებარე მოქმედი ვულკანია. მის კრატერში მუდმივად არსებობს ლავის ტბა, ხოლო ბოლო ამოფრქვევა 20 წელს დაფიქსირდა. გარემო უკიდურესად ცივია, ზამთარში ტემპერატურა ზოგჯერ -62 გრადუსამდე ეცემა. ასეთ პირობებში კანის გაყინვა რამდენიმე წუთში შეიძლება, ხოლო ჰაერში გადასხმული ცხელი წყალიც კი მიწამდე მისვლამდე თოვლად იქცევა. თუმცა ამ გაყინული სამყაროს ქვეშ სრულიად განსხვავებული გარემო იმალება. ვულკანის მიერ წარმოქმნილმა ცხელმა ორთქმა ყინულში უზარმაზარი გვირაბებისა და გამოქვაბულების სისტემა შექმნა, სადაც ტემპერატურა 25 გრადუსამდეც აღწევს. ეს საკმარისად თბილია სისხლის არსებობისთვის. 2017 წელს მეცნიერებმა ერთ-ერთი ასეთი გამოქვაბულიდან აღებული ნიადაგის ნიმუშებში წყალმცენარეების, ხავსებისა და მცირე ზომის ცხოველების დნმ-ის კვალი აღმოაჩინეს. ზოგი მათგანი ცნობილ სახეობებს ემთხვევა, თუმცა აღმოჩნდა ისეთი გენეტიკური კვალიც, რომელიც დღემდე უცნობ ფეხსახსრიან არსებებზე მიანიშნებს. რადგან ანტარქტიდაზე კიდევ 15-მდე აქტიური ან ნახევრად აქტიური ვულკანია, მეცნიერები ვარაუდობენ, რომ ყინულის ქვეშ შესაძლოა მრავალი მსგავსი, ჯერ კიდევ შეუსწავლელი ეკოსისტემა არსებობდეს. რადიო ტალღებით ჩატარებულმა კვლევებმა აჩვენა, რომ ყინულის ქვეშ მდინარეები, კალაპოტები, ხეობები და მთებია დამალული.
მათგან ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი აღმოჩენამ 2019 წელს გაკეთდა. დენმანის მყინვარის ქვეშ აღმოჩინეს დედამიწაზე ყველაზე ღრმა ხმელეთის კანიონი. მისი სიღრმე ზღვის დონიდან დაახლოებით 3.5 კილომეტრია, რაც თითქმის ატლანტის ოკეანის საშუალო სიღრმეს უდუღდება და დაახლოებით ევერესტის სიმაღლის ნახევარია. შედარებისთვის მკვდარი ზღვის სანაპირო, რომელიც ხმელეთზე ზღვის დონიდან ყველაზე დაბალი ადგილია, მხოლოდ 413 მეტრით ზღვის დონეზე დაბლა მდებარეობს. ანტარქტიდის ეს კანიონი თითქმის 8-ჯერ უფრო ღრმაა. კიდევ ერთი საოცარი აღმოჩენა 1958 წელს საბჭოთა მეცნიერებმა გააკეთეს. მათ ყინულის ქვეშ აღმოაჩინეს უზარმაზარი მთათა სისტემა, რომელსაც დღეს გამბურცევის მთებს უწოდებენ. ეს ქედი დაახლოებით 1200 კილომეტრზე გადაჭიმული და ზომებით ევროპის ალპებს ძალიან ჰგავს, თუმცა მილიონობით წელია მთლიანად ყინულის ქვეშ არის დამალული. 600 მეტრზე მეტი სისქის ყინულის გამბურცევის მთების მწვერვალები 2700 მეტრამდე აღწევს. ეს უზარმაზარი ქედი მხოლოდ სპეციალური კვლევებით აღმოაჩინეს, რადგან ზედაპირიდან მისი არსებობა სრულიად შეუმჩნეველი. 1950-იან წლებში მეცნიერებმა აღმოსავლეთ ანტარქტიდაში უცნაური გრავიტაციული ანომალია დააფიქსირეს. რეგიონი, სადაც გრავიტაცია მოსალოდნელზე სუსტი აღმოჩნდა. აცლეულების შემდეგ 2006 წელს NASA-სა და გერმანიის აეროკოსმოსური ცენტრის თანამგზავრული მონაცემების ანალიზის საფუძველზე მკვლევარებმა ივარაუდეს, რომ ყინულის ქვეშ შესაძლოა 480 კილომეტრის სიგანის გიგანტური მეტეორიტის კრატერი იმალებოდა. ამ ადგილის სიღრმისა და მიუწვდომობის გამო უშუალო ნიმუშები ჯერაც არ არის აღებული. ამიტომ ეს მხოლოდ თეორიაა, თუმცა საკმაოდ დამაჯერებელი. თუ ის დადასტურდება, ეს იქნება დედამიწაზე აღმოჩენილი ყველაზე დიდი კრატერი, თითქმის 3-ჯერ უფრო ფართო ვიდრე მექსიკაში მდებარე ჩიქშულობის კრატერი, რომელიც 66 მილიონი წლის წინ დინოზავრების გადაშენებას უკავშირდება. ასეთი ზომის კრატერის წარმოსაშვება ასტეროიდის სავარაუდოდ 40-50 კილომეტრის დიამეტრის უნდა ყოფილიყო. ზოგი მეცნიერი ვარაუდობს, რომ მსგავსი შეჯახება შესაძლოა დაკავშირებული იყოს დედამიწის ისტორიაში ყველაზე მასშტაბურ გადაშენებასთან, პერმულ-ტრიასულ გადაშენებასთან, რომელიც დაახლოებით 252 მილიონი წლის წინ მოხდა. მაშინ პლანეტაზე არსებული სახეობების უდიდესი ნაწილი გაქრა, თუმცა ზუსტი მიზეზი დღემდე უცნობია. არსებობს კიდევ ერთი ჰიპოთეზაც, რომლის მიხედვითაც ამ კოლოსალურმა შეჯახებამ შესაძლოა ხელი შეუწყო გონდვანი სუპერკონტინენტის დაშლას და საბოლოოდ ანტარქტიდის, ავსტრალიისა და ინდოეთის ერთმანეთისგან განცალკევებას. ყინულის ქვეშ კიდევ ერთი საოცარი აღმოჩენაა გაკეთებული. მეცნიერებმა 1990-იანი წლებიდან დღემდე 675-მდე მიწისქვეშა ტბა აღმოაჩინეს. ზოგი მათგანი ყინულის ზედაპირიდან 3 კილომეტრზე მეტ სიღრმეზე მდებარეობს. მათ შორის ყველაზე ცნობილი და უდიდესი ოსტოკის ტბა, რომელიც დაახლოებით 4 კილომეტრის სისქის ყინულის ქვეშ იმალება. წყლის მოცულობით ის მსოფლიოში მეექვსე უდიდესი ტბაა და მასში უფრო მეტი წყალია ვიდრე ამერიკის შეერთებული შტატების მიჩიგანის ტბაში. მიუხედავად ამისა, ეს ტბა მილიონობით წლის განმავლობაში სრულ იზოლაციაში არსებობდა და დღემდე ერთ-ერთ ყველაზე იდუმალ ადგილად რჩება დედამიწაზე. ოსტოკის ტბის არსებობის შესახებ მეცნიერებმა მხოლოდ 1990-იან წლებში გაიგეს. ყველაზე გაცაოცარი კი ისაა, რომ მისი წყალი მიუხედავად -3 გრადუს ტემპერატურისა თხევად მდგომარეობაში რჩება. ამას ხელს უწყობს ტბის ფსკერზე არსებული გეოთერმული სითბო და ზედა 4 კილომეტრიანი ყინულის უზარმაზარი წნევა. მართალია ასეთი ცივი წყალის სიცოცხლისთვის უკიდურესად რთული გარემოა, მაგრამ დედამიწაზე უკვე არსებობენ ორგანიზმები, რომლებიც მსგავს პირობებს უძლებენ. ამიტომ მეცნიერები არ გამორიცხავენ, რომ ვოსტოკის ტბაში სიცოცხლე არსებობდეს. ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ტბა სავარაუდოდ 15 მილიონი წლის განმავლობაში სრულიად იზოლირებული იყო გარე სამყაროსგან. თუ იქ სიცოცხლე არსებობს, ის მილიონობით წლის განმავლობაში დამოუკიდებლად ვითარდებოდა. 2012 წელს რუსმა მეცნიერებმა პირველად გააუღეს 4 კილომეტრამდე ყინულის ფენა და ტბიდან წყლის ნიმუშები ამოიღეს. თუმცა მოგვიანებით გაირკვა, რომ ის დაბინძურებული იყო საბურღი მოწყობილობების ბაქტერიებითა და ნავთის კვალით, რის გამოც შედეგები არასანდოდ ჩაითვალა. მიუხედავად ამისა, მკვლევარებმა ნიმუშებში აღმოაჩინეს მინიმუმ ერთი ბაქტერია, რომელიც მსოფლიოს არც ერთ ცნობილ მონაცემთა ბაზაში არ ფიქსირდება.
2015 წელს მეორე უფრო სუფთა ნიმუშიც აიღეს, თუმცა მისი კვლევის შედეგები დღემდე არ გამოქვეყნებულა. მეცნიერების უმეტესობა ფიქრობს, რომ თუ ვოსტოკის ტბაში სიცოცხლე არსებობს, ის სავარაუდოდ მხოლოდ მიკროორგანიზმებით შემოიფარგლება. თუმცა ასეთი აღმოჩენაც კი ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რადგან მსგავსი ყინულის ქვეშა ოკეანეები იუპიტერისა და სატურნის თანამგზავრობზეც არსებობს, სადაც ასევე სიცოცხლეს ეძებენ. არსებობს უფრო დამაინტრიგებელი ნიშნებიც. 2020 წელს კვლევაში ყინულის ნიმუშებში აღმოჩინეს გენეტიკური კვალი, რომელიც 97%-ით გავდა ანტარქტიდის სანაპიროზე გავრცელებულ ერთ-ერთი თევზის დნმ-ს. ეს არ ადასტურებს, მაგრამ მიანიშნებს, რომ ტბაში შესაძლოა უფრო რთული სიცოცხლის ფორმებიც არსებობდეს. ასეთი ვარაუდი კიდევ უფრო გააძლიერა 2021 წლის შემთხვევამ. ახალზელანდიელმა მეცნიერებმა დასავლეთ ანტარქტიდაში დაახლოებით 500 მეტრის სიღრმეზე ყინულის ქვეშ არსებული წყლით სავსე გამოქვაბული კამერით გამოიკვლიეს. მათი მოლოდინის საწინააღმდეგოდ იქ ასობით ცოცხალი ორგანიზმი აღმოაჩინეს. კრევეტის მაგვარი პატარა კიბოსნაირები, რომლებიც სრულ სიბნელეში მზის სინათლისგან 500 კილომეტრით დაშორებულ იზოლირებულ გარემოში ცხოვრობდნენ. ამ აღმოჩენამ აჩვენა, რომ ანტარქტიდის ყინულის ქვეშ სიცოცხლე გაცილებით მრავალფეროვანი შესაძლოა იყოს, ვიდრე მეცნიერებს აქამდე ეგონათ. 2021 წელს ყინულის ქვეშა გამოქვაბულში აღმოჩენილმა ასობით ცოცხალმა ორგანიზმმა მეცნიერები გააოცა. მანამდე თითქმის არავინ ელოდა, რომ ასეთ იზოლირებულ და ბნელ გარემოში სიცოცხლე ასე კარგად განვითარდებოდა. ამან გააჩინა კითხვა, რა შეიძლება იმალებოდეს ვოსტოკის ტბასა და ანტარქტიდის სხვა ასეულობით მიწისქვეშა ტბაში, რომლებიც ჯერ არასოდეს გვინახავს. დასავლეთ ანტარქტიდის ყინულის საფარი თითქმის მექსიკის ზომის ტერიტორიას ფარავს, თუმცა ადამიანებმა მისი მხოლოდ უმცირესი ნაწილი შეისწავლეს. ყველა ჩატარებული ბურღვის შედეგად შესწავლილი ტერიტორია ჯამში დაახლოებით კალათბურთის მოედნის ზომას თუ უტოლდება, ხოლო დანარჩენი უზარმაზარი სივრცე კვლავ უცნობია. ყინულის ქვეშ სავარაუდოდ არა მხოლოდ ახალი სიცოცხლის ფორმები და უნიკალური რელიეფი, არამედ უზარმაზარი ბუნებრივი რესურსებიც იმალება. მეცნიერები დიდი ხანია ვარაუდობენ, რომ ანტარქტიდაში ნავთობის ბუნებრივი აირისა და ქვანახშირის კოლოსალური მარაგებია, რადგან ასობით მილიონი წლის წინ ეს კონტინენტი თბილ კლიმატში მდებარეობდა და მდიდარი ეკოსისტემები ჰქონდა. 2024 წელს ბრიტანეთის პარლამენტში წარმოდგენილი ინფორმაციით, რუსულმა კვლევითმა გემამ ვედელის ზღვაში აღმოაჩინა ნავთობის საბადო, რომელიც სავარაუდოდ დაახლოებით 511 მილიარდ ბარელს შეიცავს. ეს დაახლოებით ორჯერ აღემატება საუდის არაბეთის დადასტურებულ მარაგებს და თითქმის 10-ჯერ მეტია, ვიდრე ჩრდილოეთის ზღვაში ბოლო 50 წლის განმავლობაში მოპოვებული ნავთობის თლიანი მოცულობა. თუმცა ამ რესურსების მოპოვება ამჟამად აკრძალულია ანტარქტიდის ხელშეკრულებით. მის მიღებამდე კონტინენტი ფაქტობრივად ღია იყო ნებისმიერი ქვეყნის პრეზიდენტებისთვის და მე-20 საუკუნის დასაწყისში 7 სახელმწიფო, მათ შორის ავსტრალიამ, ახალმა ზელანდიამ, საფრანგეთმა, ნორვეგიამ, დიდმა ბრიტანეთმა, არგენტინამ და ჩილემ საკუთარი ტერიტორიული მოთხოვნები წამოაყენეს. განსაკუთრებით მწვავე დავა დიდ ბრიტანეთს, არგენტინასა და ჩილეს შორის არსებობდა, რადგან მათი პრეტენზიები ერთმანეთს ემთხვეოდა. დაძაბულობის და შესაძლო კონფლიქტის თავიდან ასაცილებლად ცივი ომის პერიოდში 12-მა ქვეყანამ 1959 წელს ხელი მოაწერა ანტარქტიდის ხელშეკრულებას, რომელმაც კონტინენტის სამხედრო და ეკონომიკური დაპირისპირებისგან დაიცოდა, მისი გამოყენება მხოლოდ მშვიდობიან და სამეცნიერო მიზნებისთვის განსაზღვრა. ხელშეკრულებამ აკრძალა სამხედრო ბაზების შექმნა, ბირთვული გამოცდები, რადიოაქტიური ნარჩენების გათავსება და ბუნებრივი რესურსების მოპოვება. ასევე ნებისმიერ ქვეყანას უფლება აქვს წინასწარი გაფრთხილების გარეშე შეამოწმოს სხვა სახელმწიფოს სამეცნიერო სადგურები, რათა დარწმუნდეს, რომ შეთანხმება სრულდება. ამ შეთანხმების შედეგად ანტარქტიდაზე ადრე გამოცხადებული ტერიტორიული პრეტენზიები დროებით გაიყინა. არც ერთ ქვეყანას არ შეუძლია მათი იურიდიულად გატარება. ამის მიუხედავად დღეს კონტინენტზე 55 ქვეყნის ათეულობით სამეცნიერო სადგური ფუნქციონირებს. მათ შორის ყველაზე დიდი ამერიკის შეერთებული შტატების მაკ-მერდოს სადგურია, სადაც ზაფხულში დაახლოებით 1500 ადამიანი მუშაობს. ამერიკა ასევე მართავს ამუნდსენ სკოტის სადგურს სამხრეთ პოლუსზე. მიუხედავად იმისა, რომ მუდმივი მოსახლეობა თითქმის არ არსებობს, არგენტინამ და ჩილემ საკუთარი ტერიტორიული პრეტენზიების გასაძლიერებლად ანტარქტიდას მუდმივი სამოქალაქო დასახლებებით შექმნეს. 1970-ან 80-იან წლებში ორივე ქვეყანა ორსულ ქალებს სპეციალურად აგზავნიდა იქ, რათა ბავშვები ანტარქტიდაზე დაბადებულიყვნენ. პირველი ასეთი ადამიანი იყო ემილიო მარკოს პალმა,
რომელიც 1978 წელს დაიბადა. დღეს ამ დასახლებებში სკოლებიც კი ფუნქციონირებს. ანტარქტიდასთან დაკავშირებული ტერიტორიული დავები მჭიდროდ უკავშირდება ფოლკლენდის კუნძულების საკითხსაც. ამ კუნძულებს დიდი ბრიტანეთი თითქმის 2 საუკუნე აკონტროლებს, თუმცა არგენტინა მათ საკუთარ ტერიტორიად მიიჩნევს. დავამ 1992 წელს ომამდე მიიყვანა, როდესაც არგენტინამ ფოლკლენდის სამხრეთ ჯორჯიისა და სამხრეთ სენდვიჩის კუნძულზე სამხედრო შეჭრა დაიწყო. 10 კვირიანი ომი ბრიტანეთის გამარჯვებით დასრულდა. დაიღუპა თითქმის 1000 სამხედრო, ხოლო 2000-ზე მეტი დაიჭრა. მას შემდეგ კუნძულები კვლავ ბრიტანეთის კონტროლის ქვეშ დარჩა, თუმცა ტერიტორიული დავა ოფიციალურად დღემდე არ დასრულებულა. ახლა, როდესაც ანტარქტიდის მახლობლად უზარმაზარი ნავთობის სავარაუდო მარაგები აღმოაჩინეს, ზოგი ანალიტიკოსი ვარაუდობს, რომ ამ რეგიონზე არსებული ძველი ტერიტორიული პრეტენზიები მოსშესლო კვლავ უფრო აქტუალური გახდეს.